საშინაო სკოლის გაკვეთილებს წარმოგიდგენთ კომპანია Silknet. Მოგესალმებით, გაკვეთილის თემა გახლავთ ცენტრალური ევროპა. ევროპის ქვეყნების მიმოხილვას გავაკეთებ ცენტრალური ევროპის ქვეყნებისა და მათ შორის გავეცნობით გერმანიას. ცენტრალური ევროპის ქვეყნები სულ 8 სახელმწიფოს მოიცავს. ეს გახლავთ გერმანია, შვეიცარია, ლიხტენშტეინი, ავსტრია, ჩეხეთი, Slovaketi, Ungreti, Poloneti. Ახედან 4 სახელმწიფო ყოფილი საბჭოთა კავშირის შემადგენლობაში იყო, დანარჩენი კი კაპიტალისტური ქვეყნები იყო. საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ ცენტრალური ევროპის ქვეყნები თავისი ეკონომიკური განვითარების დონით საკმაოდ მნიშვნელოვანია. მათ შორის ყველაზე მნიშვნელოვანი ფართობით, მოსახლეობის რაოდენობით და ეკონომიკის განვითარების მხრივ გერმანია არის. საერთო ცენტრალური ევროპის ქვეყნების საერთო ფართობი გახლავთ 980.000 კვადრატული კილომეტრი, მოსახლეობის საერთო რაოდენობა შეადგენს 165 მილიონ კაცს, ძირითადად გერმანელებია, ყველაზე მეტი პროცენტული შემადგენლობით მოსახლეობისა და საერთო სიმჭიდროვე საკმაოდ მაღალი გახლავთ ცენტრალური ევროპის ქვეყნებში 150 კაცი 1 კვადრატულ კილომეტრზე. გეოგრაფიული მდებარეობით იგი მოქცეულია ზომიერ კლიმატურ სარტყელში. Ჩრდილოეთით მას აკრავს ჩრდილოეთის ზღვა და ბალტიის ზღვა. მნიშვნელოვანია გეოგრაფიული მდებარეობით და მოსახლეობით ცენტრალური ევროპის ქვეყნებში გერმანია. მისი ფართობი გახლავთ 356.9 კვადრატული კილომეტრი, დედაქალაქი გახლავთ ბერლინი. Geografiul îmi debare obițea pune brevi la început de trasiat teba. Mosahle oba, mosahle obi zrau de noba și adgens, otchmut da ormtel, otchmiated milion kac, igim meuriat gize gahlat, mosahle obi zrau de nobi sunt hriv, ruseti șemdek, europis kvernepsi. Ahsanișnavia, agretve, rom sașualu simcitrove sakma od magalia, ora sozdarva kaci gahlat, dert kvadratul kilometre, mosahle obi zrau de noba sakma od nișnelovania, zirita da tchoroben. Germanelebi da ასევე მნიშვნელოვანია მათი რელიგიური მიმდინარეობა. Ქრისტიანები არიან ძირითადად, კათოლიკები და პროტესტანტები. Სახელმწიფო წყობილება გახლავთ ფედერაციული რესპუბლიკა, სახელმწიფო სათავეში დგას პრეზიდენტი და მნიშვნელოვანი ფულადი ერთეული გახლავთ ევრო. ეროვნული დღესასწაული გახლავთ 3 ოქტომბერი, დამოუკიდებლობის დღე. Germania Europis მნიშვნელოვანი სახელმწიფოა ფართობით ცენტრალური ევროპის ქვეყნებში ყველაზე დიდია. Მას ესაზღვრება პოლონეთი, ჩეხეთი, ავსტრია, ლიხტენშტეინი, შვეიცარია. საზღვარი გადის ასევე საფრანგეთთან და ბენილუქსის ქვეყნებთან, ასევე დანიასთან. Გეოგრაფიული მდებარეობა საკმაოდ ხელსაყრელი და მნიშვნელოვანია. Germania ერთ-ერთი ყველაზე განვითარებული სახელმწიფოა, რომელიც ერთობლივი შიდა პროდუქტის საერთო მოცულობით ევროპაში პირველ ადგილზე დგას, ხოლო მსოფლიოში მეორე-მეოთხე ადგილებს იყოფს ჩინეთთან ერთად. Მისი ეკონომიკის განვითარების დონე განსაზღვრა ბუნებრივმა რესურსებმა და მნიშვნელოვანია ის, რომ სახელმწიფოებრივი ჩამოყალიბების ეტაპი დაიწყო 1871 წელს, როდესაც ერთიანი ძლიერი სახელმწიფო გერმანიისა საკმაოდ რაფად გაძლიერდა და მან არა მარტო ევროპის, არამედ მსოფლიოს ბატონობა განიზრახა. Სწორედ ეს იყო მიზანი იმისა, რომ პირველი მსოფლიო ომი და მეორე მსოფლიო ომი სწორედ აი ამ საბაბით დაიწყო. Მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ ფაქტიურად მეორე მსოფლიო ომის კრახი დასრულების შემდეგ გერმანია ორად გაიყო. 1945 წლის გერმანიის გაყოფის შემდეგ ეს ფაქტიურად მის ეკონომიკაზეც აისახებოდა და უდიდესი კედელი აღიმართა კაპიტალისტურ და სოციალისტურ ქვეყნებს შორის და ეს კედელი 1990 წელს საბჭოთა კავშირის დაშლის შემდეგ დაიმსხვრა და ფაქტიურად გერმანია კვლავ გაერთიანდა. Აღსანიშნავია ის, რომ გერმანიის ტერიტორიაზე 16 გერმანიის ადმინისტრაციული ერთეული არის წარმოდგენილი, 16 მიწისგან შედგება იგი და 5 ძირითადი ეკონომიკური რაიონი არის წარმოდგენილი.
Germania, sa parlamentul Republica Gahlaut, Federațiul Republica, Romlis Tatawe și Sahemtif Osmetauri Gahlaut, președinte, tunca misi uplebevi nominaluria, ziritada Sahemtif Osmartaus, parlamenti. Parlamenti ur palatiani Gahlaut, nahsanișne avia istrom, kveda palata Armuat Gens Bundestag, epsa tothmeti deputatit, irceven mat, holo zeda palata, es Gahlaut Bundestrati, romelic ședgeba, samuzdat, Hra Danișnuli Mohelisagan. Sahemtipos Metaurops Arceuli, sa parlamentul deputate Vizgan Arceuli, Armomat Ganeli, da, Esgahlat Kancleri. Rače Heba Bunebriv Lanchaps, Bunebriv Lanchaps, Isakmaut Nișnulovania, Ak Reliefis Porme, Bidan Samit Ziritadi, Zona Gamoi Opa, Esgahlat Chriluetit Germanis Dablobi, Centraluri Sašalosi Maglism Tismasi, Bidan Sam. Pretit Alpebi. Geografiul de bareobis tvasazrisit, iki mokceulia zomier klimatur sartqelshi, mnishnelovani hidrografiul ikselit khasiatdeba. Germaniis qvelaze ugrzdesi mdinare gakhlav mdinare Raini, romelic satavs igebs Alpebidan, aseve mnishnelovani mdinareebia chriloet Elba da Vezuri, romelic satavs igebs aseve centraluri mtebidan, aghsanishnavia aseve samkhretit Alpebidan, mdinare Dunai, romelic Tavesireps, da, mie dineba, Europis, rva sahemtipoze, aghmosavlet Europis, sahemtipoebs moițaus. Alpebshi, umaglesi mtsvervali gakhlavt Zugspitze, romlis simaglia 2962 metri, da, mnishnelovani geografiuli landshaftit khasiatdeba. Saertot Germaniis samkhreti, sakmaot mnishnelovani geografiuli tvasazrisit, sakmaot mnishnelovani regionis tsarmoadgens, tqis massivebi ak faktiurat khelonurat aris ganashinebi Vuli zilita dat parte potulovani trebi, dat zicovani trebi, kuteba. Da, ca eronuli parke, bitan, nakrdzalebi, sakmaot mravalia. Parte potulovan, citovan, treepsi, bina drobzisati, tsovelebi, rogorit, gahlat, cirvi, mela, aseve, nișnolovanie, gareuli, tahi, da, iremi. Nalekebis raudenoba, sakmaot aratanabare, gahlat, švida sidan, orietas, milimetram de merkau, zirita dat nalekebi, modis, samhet, teritoria ze Germanisa. Rače Hebam, Didari Gahla, Casarge Blotia, care se ulit, Ziritadatki, Kwanachirit. Mosahleuba, Zagmaud, Ravalic Hovanie, Rogurskit, Europa, Centralul Europei, Skvernepši, Igi Meoriat Gizia, Irulat Gizia, Europa, Igi Meoriat Gizia, Rusetis Šemdek, Aksanišna Viero, Mosahleuba, Othmuzdati procenti Gahla, Germanelebi, Isini, Ziritadat, Adgilobrim, Kutri Mosahleuba, Gahla, Europa, Duli Razisa, Asevem, Nișna. Nelovania istom tviteul mizis teritoriaze shenarchunebulia mati etnikur da kulturuli tsarmomavloba qvelaze mravalitskhovani gakhlavt evropashi storet germanelebi mat sheinarchunes kulturuli da etnikuri traditsiebi religiebis religiis mkhrev sakhmtsipo religia gakhlavt kristianoba faktiurat nakhvari mosakhleobisa mimdevaria protestantizmisa nakhvari ki katolikia aseve 28% saerto mosakhleobisa ateistia მნიშვნელოვანია ის, რომ გაერთიანების შემდეგ და ფაქტიურად გერმანიის 90-იან წლების შემდეგ, როდესაც გერმანია გაერთიანდა, მოსახლეობის ძირითადი ნაწილი ემიგრანტებიც გაჩნდნენ სხვადასხვა ქვეყნებიდან გადმოსული მოსახლეობისა, ებრაელები მათ შორის საკმაოდ დიდი რაოდენობით დაბრუნდნენ გერმანიის ტერიტორიაზე და ისინი ფაქტიურად უცხოელი მოსახლეობის 10%-ია დღეს გერმანიის მოსახლეობაში. რაც შეეხება საშუალო სიმჭიდროვე საკმაოდ მაღალი გახლავთ 228 კაცი 1 კვადრატულ კილომეტრზე მოსახლეობის ძირითადი ნაწილი ცხოვრობს ქალაქებში, ისინი დასახლებული არიან ძირითადად მრეწველობაში, ასევე მნიშვნელოვანი გახლავთ ძირითადი მათი დასაქმების არეალები მომსახურეობის სფერო, მრეწველობის დარგები და მხოლოდ 2%-ია დასაქმებული სოფლის მეურნეობის დარგებში. Აღსანიშნავია ის, რომ მოსახლეობის 1/5 დაახლოებით საშუალო სიცოცხლის ხანგრძლივობა 65 წელს
ასახწევს და ფაქტიურად მოსახლეობის დიდი რაოდენობა შეადგენს ხანდაზმულ მოსახლეობას. 77 წლის სიცოცხლის ხანგრძლივობაა საშუალოდ გერმანიაში. Შობადობა საკმაოდ დაბალი გახლავთ ევროპის ქვეყნებს შორის და მათ შორის გერმანიაში ყველაზე დაბალია შობადობა. Მოსახლეობის ძირითადი ნაწილი ემიგრანტების ხარჯზე იზრდება და საშუალო სიმჭიდროვე 228 კაცია 1 კვადრატულ კილომეტრზე. Რაც შეეხება მეურნეობას, მთლიანი შიდა პროდუქტის საერთო მოცულობით მსოფლიოში მესამე ადგილს იყოფს გერმანია ჩინეთთან ერთად და იგი მხოლოდ ამერიკის შეერთებულ შტატებს და იაპონიას ჩამოუვარდება. Რაც შეეხება ევროპაში, იგი პირველ ადგილზეა. ეკონომიკის განვითარებაში მნიშვნელოვანი ადგილი უკავია მოპოვებით მრეწველობას, ასევე განსაკუთრებით კი ქანათმშენებლობის, ქიმიური მრეწველობის, მსუბუქი და კვების მრეწველობის დარგების განვითარება. Germanis ძირითადი პროდუქცია საექსპორტოა მსოფლიოს ძირითად განვითარებულ ქვეყნებში შედის და მას ხარისხის საუკეთესო მაჩვენებლით ახასიათებენ და ამიტომ მოთხოვნადია მსოფლიო ბაზარზე. Მნიშვნელოვანია მანქანათმშენებლობა, ძირითადად აწარმოებს მსუბუქ ავტომობილებს და მსოფლიოში საუკეთესო ხარისხია, როგორც ვთქვით, Mercedes-ის ფირმის, BMW-ის ფირმის მანქანები, რომელიც მსოფლიო ბაზარზე საკმაოდ მაღალ მოთხოვნადია. Გემთმშენებლობა, სარკინიგზო ტრანსპორტის განვითარება, ტრანსპორტის თითქმის ყველა სახეობაა განვითარებული, საჰაერო ტრანსპორტი, ასევე საზღვაო ტრანსპორტი, მნიშვნელოვანია საავტომობილო ტრანსპორტის როლიც და საერთო მოცულობაში, მთლიანი შიდა პროდუქტის საერთო მოცულობით, საკმაოდ მაღალი პროცენტით არის წარმოდგენილი გერმანიის ეკონომიკაში. Მოსახლეობის ძირითადი რაოდენობა მოსახლეობის და დასაქმებულია მრეწველობაში, სოფლის მეურნეობაში მნიშვნელოვანი მოსახლეობის მნიშვნელოვანი ნაწილი დასაქმებული არ არის, თუმცა მთლიანი შიდა პროდუქტის საერთო მოცულობის გარკვეული რაოდენობა სოფლის მეურნეობაზეც მოდის. Იგი პირველ ადგილზეა ევროპაში მართლეული კულტურების წარმოებით და ასევე რძის და ხორცის პროდუქციების წარმოებით. Ძირითადად გერმანიის ტერიტორიაზე გამოიყოფა 5 ძირითადი ადმინისტრაციული ეკონომიკური რაიონი და სულ 16 მიწისაგან შედგება. Ეს რაიონები გახლავთ აღმოსავლეთი გერმანიის რაიონი, რომელიც 6 ძირითადი მიწისაგან შედგება, მეორე ეს გახლავთ ჩრდილო-დასავლეთი ტერიტორიები, რომელიც 4 მიწისაგან შედგება, დასავლეთ ცენტრალური, რომელიც 2 მიწისაგან შედგება, სამხრეთ-დასავლეთი და სამხრეთი, რომელიც ბავარიას მოიცავს. Ეკონომიკური განვითარების თვალსაზრისით, როგორც ვთქვით, პირველ ადგილზეა ევროპაში და მნიშვნელოვანია ის, რომ მთლიანი შიდა პროდუქტის საერთო მოცულობით მხოლოდ ამერიკის შეერთებული შტატები და იაპონია უსწრებს. Მიმოვიხილეთ ცენტრალური ევროპის ქვეყნები, კერძოდ გავეცანით გერმანიას, ვთქვით, რომ ფართობით, მოსახლეობით ცენტრალური ევროპის ქვეყნებში პირველ ადგილზეა და მსოფლიოში წამყვანი ქვეყანაა. Გმადლობთ ყურადღებისათვის.